სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ნათლულთა გუნდის დაარსებიდან 4 წელი გავიდა. საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძართან არსებული ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრში ღონისძიება გაიმართება. მუსიკალური საღამო 25 მაისს 17 საათზე დაიწყება. Საქართველოს იუსტიციის სამინისტროს ეროვნულ არქივში საგანმანათლებლო პროექტი საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა ფინალი გაიმართა. პროექტის დასკვნით ღონისძიებაში საქართველოს სხვადასხვა რეგიონის 53 სკოლის მოსწავლე მონაწილეობდა. შეჯიბრის ზუმის პლატფორმაზე ონლაინ რეჟიმში გაიმართა. კონკურსანტები 90 წუთის განმავლობაში კონკურსისთვის ჟიურის წევრების მიერ საგანგებოდ შერჩეულ ესეს წერდნენ. რის შემდეგაც ნაშრომი საკონკურსო კომისიას ელექტრონულად გაუ გზამნეს. საბოლოო ჯიურის წევრები 10 საუკეთესო ნაშრომს გამოავლენენ. აღსანიშნავია, რომ საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის შესახებ საგანმანათლებლო პროექტ საფუძველი 2015 წელს ჩაეყარა და რასად როდის ინტელექტუალური თამაშის ფორმატით ტარდებოდა. ამ დრომდე მასში 800-მდე საჯარო და კერძო სკოლის 4500-ზე მეტმა მოსწავლემ მიიღო მონაწილეობა. პანდემიის გამო წელს კონკურსი განსხვავებული ფორმატით, ესეების კონკურსის სახით ჩატარდა. ჩვენ ვატარებდით უფრო აი რასად როდის ტიპის თამაშებს პირველ რესპუბლიკაზე და საქართველოს მთელი საქართველოს სკოლები რამდენიმე ასეული სკოლა იღებდა მონაწილეობას, მაგრამ პანდემიიდან გამომდინარე ჩვენ მოგვიწია ასე ვთქვათ დისტანციურ რეჟიმზე აი ამ ტურნირის ჩატარება რასად როდის ფორმატში გაჭირდებოდა, ამიტომ ესეების ფორმატი მოიფიქრეთ. პირველი ეტაპი იყო მათ დამოუკიდებლად დაეწერათ ესე პირველი რესპუბლიკის რომელიმე ნების მიერ თემაზე რის სურვილიც ჰქონდათ და აი ამის შემდეგ მათ შორის ასე ვთქვათ გამოვლინდა კონკრეტული კრიტერიუმების საფუძველზე 53 ფინალისტი, 40 იყო განსაზღვრული, მაგრამ ბოლო ქულის მიხედვით 53 გამოვლინდა და ეხა ისინი ონლაინ წერენ ესეს. თემა არის ასეთი: რა მნიშვნელობა აქვს დღევანდელ დღეს საქართველოს პირველი რესპუბლიკის ისტორიის ცოდნას? აქ მათ უნდა გამოავლინონ თავისი ცოდნა იმ პერიოდისა, უნდა გამოავლინონ კავშირი დღევანდელობასთან და უნდა გაანალიზონ თუ რატო არის მნიშვნელოვანი ამ ყველაფრის ცოდნა, უნდა გაანალიზონ შესაბამისი არგუმენტებით და აი ამით შეფასდება მათი ნამუშევრები. 90 წუთი აქვთ დასაწერად, ონლაინში ჩართულნი არიან, კამერა ჩართული აქვთ და გამოვლინდება 10 გამარჯვებული 3 ივნის უკვე ასე ვთქვათ ჟიურის მხრიდან, როდესაც მათი ნაშრომების გასწორება მოხდება. ზოგადად სასკოლო სახელმძღვანელოებში ეს პერიოდი ისტორიისა არ არის დიდი მოცულობით გადმოცემული, ამას აქვს თავისი ობიექტური და სუბიექტური მიზეზები და ჩვენი მიზანია, რომ ამ პრობლემის აღმოფხვრას ჩვენი ძალებით შეუწყოთ ხელი და გავზარდოთ ინტერესი მოსწავლეებში ამ პერიოდისა და გავზარდოთ მათი ცოდნა ამ პერიოდის ისტორიისა. აფრიკაში ქრისტიანთა დევნა გრძელდება. გასულ კვირას კონტინენტის დასავლეთით მდებარე ნიგერის რესპუბლიკაში რადიკალური ისლამის მიმდევრები კათოლიკე ქრისტიანებით დასახლებულ სოფელს თავს დაესხნენ. შემთხვევის შედეგად გარდაცვლილია 5 და დაჭრილია 2 ქრისტიანი. აღნიშნულ ინფორმაციას გამოცემა ფიდესი ავრცელებს. როგორც სტატიაში ვკითხულობთ, ტრაგედია სოფელ ფანხიოში მოხდა. ეს დასახლება ახლოს მდებარეობს იმ რეგიონთან, სადაც პირველმა ნიგერელმა ანტუან დურამ მანტმა ქრისტეს რჯული მიიღო. თვითმხილველთა განცხადებით, ბოროტმოქმედები სოფელ ფანხიოში მოტოციკლეტებით შეიჭრნენ და მშვიდობიან მოსახლეობას ცეცხლი გაუხსნეს. მათ გაძარცვეს სოფელი და გადაწვეს იქ მდებარე ერთადერთი კათოლიკური ტაძარი. ერთ-ერთი გარდაცვლილი სახელად ჯოზეფი ის ადამიანია, რომელიც ტაძრის დაცვას ცდილობდა. როგორც ცნობილია, დამწვარია ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის გამოსახულებები, ბიბლია და სხვა საღვთისმეტყველო წიგნები. აღსანიშნავია, რომ მსგავსი ტიპის შემთხვევები ამ რეგიონში საკმაოდ ხშირად ხდება. სისტემატური თავდასხმების გამო ქრისტიანები იძულებულნი ხდებიან საცხოვრებელი ადგილი დატოვონ და თავი შედარებით უსაფრთხო გარემოს შეაფარონ. უკანასკნელი მონაცემებით ნიგერის რესპუბლიკაში დაახლოებით 1 მილიონამდე ადამიანი იძულებით გადაადგილებულ პირად ითვლება. დევნილები სხვადასხვა სახელმწიფოს მიერ მიწოდებული ჰუმანიტარული დახმარების იმედად ძირითადად ბანაკებში ცხოვრობენ. ქრისტიანთა გარკვეული ნაწილი კი სიცოცხლის გადასარჩენად იძულებულია საკუთარი აღმსარებლობა დამალოს.
ფეხით სეირნობა სიცოცხლეს ახანგრძლივებს, ასეთი ამერიკის შეერთებული შტატების კარდიოლოგიური ასოციაციის მეცნიერთა უახლესი კვლევის შედეგი. კვლევრებმა ამის შესახებ საერთაშორისო კონფერენცია Lifestyle 2021-ზე ისაუბრეს. მათი განმარტებით ისინი 60 წელს გადაცილებულ 16,000-ზე მეტ ქალბატონს 6 წლის განმავლობაში აკვირდებოდნენ. როგორც ცნობილია, მეცნიერები ცისპირების ნაბიჯებს სპეციალური მოწყობილობის საშუალებით ითვლიდნენ. დაკვირვების პერიოდში პროექტის 804 მონაწილე გარდაიცვალა. კვლევამ კი აჩვენა, რომ ის ქალები, რომლებიც დღის განმავლობაში ბევრს მოძრაობდნენ, 28% დიდხანს ცოცხლობდნენ. აღსანიშნავია, რომ 32% გაიზარდა იმ ცისპირთა სიცოცხლის ხანგრძლივობა, რომლებიც დღის განმავლობაში უწყვეტად 2000 ნაბიჯს და მეც დგამდნენ. ამერიკის შეერთებული შტატების კარდიოლოგიური ასოციაციის წევრთა განმარტებით, აღნიშნული კვლევა ჯერ არ დასრულებულა და სამომავლო დამატებითი კომპონენტებია გასათვალისწინებელი. მაგალითად, მოცემულ კვლევაში მხოლოდ ხანდაზმული თეთრკანიანი ქალები მონაწილეობდნენ. ამიტომ მოსაზრების გასამყარებლად გასათვალისწინებელია ის კლიმატური პირობები, რომლებშიც ადამიანები ცხოვრობენ, ასევე მათი სქესი, ასაკი, ეთნიკური წარმომავლობა და სხვა მნიშვნელოვანი ფაქტორები.